თავი მეექვსე. და გამოვიდა მიერ და მოვიდა თვისად მამულად და მოსდევდეს მას მოწაფენი მისნი. და იყო შაბათი და იწყო შესაკრებელსა მათსა სწავლათ მათ და მრავალთა, რომელთა ესმოდა განუკვირდებოდა და იტყოდეს, ვინა იარს ესი ამისა, ანუ რა იარს სიბზნე ესე მოცემული ამისა და ძალნი ესოდენი ხელთაგან ამისთა, რომელნი იქნებია. ანუ არა ესი არ სახურო იგი, ძე მარიამისი და ძმა იაკობისი და იოსესი, იუდაისი და სიმონისი და დანი მისნი ყოველნი არა ჩვენთან არიანა და დაბრკოლდებოდეს მისა მიმართ. ხოლო იოსო ეტყოდა, არა არც წინასწარმეტყველი შეურაცხ გარნა თვისსა სოფელსა და ნათესავთა შორის მისთა და სახლსა შინათვისსა. და არა ქნამუნ ძალი არცა ერთი გარნა მცირედთა სნეულთა ხელი დასდვა და განკურნა იგინი. და უკვირდა ურწმუნოება იგი მათი, მიმოიქცეოდა გარემო სოფლებს ამას და ასწავებდა მათ. და მოუწოდა 12-თა მათ და იწყო წარვლილებად მათთა ორ-ორისა და მისცემდა ხელმწიფებასა სულთა დეზე და არაწმიდათა. და ამცნებდა მათ, რაითა არარაი მიიღონ გზასაზე და გარნა კვერთხი ხოლო, ნუცა ვაშკარანი, ნუცა პური, ნუცა სარტყელსა რვალი. და რაითა ესხნენ სანდალნი და ნუცა შემოსად ორი სამოსელი. და ეტყოდა მათ, ვიდრეცა შეხვიდეთ სახლსა უნდა ადგერით, ვიდრე მიერ აღ გამოსვლადმდე. და რაოდენთა არა შეგიწყნარონ თქვენ და არა ისმინონ თქვენი, გამო რა იხვიდოდეთ მიერ, განიყარეთ ტვერი ფეხთაგან თქვენთა საწამებელად მათი, ამინ გეტყვით თქვენ, უმულხინეს იყოს სოდომისა და გომორისა დღესამასთა ჯლისასა, ვიდრე ქალაქისა მის. და გამოვიდეს და ქადაგებდეს რაითა შეინანო. და ეშმაკნი მრავალნი განასხნეს და სხებდეს ზეთსა მრავალთა სნეულთა და განკურნებდეს. და ესმა ჰეროდეს მეფესა რამე თუ განცხადდა სახელი მისი და იტყოდა, ვითარმედ იოანე ნათლისმცემელი მკვდრეთით აღდგომილ არს და მისთვის იქმნებიან ძალნი მისთანა. და სხვანი იტყოდეს ელია არს გინა ვითარცა ერთი წინასწარმეტყველთაგანი პირველთაი. ესმა რა ჰეროდეს რქვა ვითარმედ, რომელსა მე თავი მოვკვეთე იოანეს, იგი აღდგომილ არს მკვდრეთით. რამე თუ ამან ჰეროდე მიავლინა და შეიპყრა იოანე, შებორკილა იგი და შესვა საპყრობილედ ჰეროდიაისათვის ცოლისა ფილიპესა, ძმისა მისისა, რამე თუ იგი შეერთო ცოლად. რამე თუ ეტყოდა იოანე ჰეროდეს, ვითარმედ არა ჯერ არ შენდა, ვითარცა ცოლად გესვა ძმის ცოლი შენი. ხოლო ჰეროდიას გულსა დაედვა მისთვის და უნდა მოკლა იმისი და ვერ ხელეწიფა. რამე თუ ჰეროდეს ეშინოდა იოანესა და იცოდა იგი, რამე თუ კაცი მართალი და წმიდა არს და სვიდა მას და ისმინეს მისი და მრავალ საპატიოსა უყოფდა და ჯერონად ისმენდა მისა. და ვითარცა იყო დღე მარჯვე, ოდეს ჰეროდეს ჟამსა შობისასა მისისა, სერი უმზადა მთავართა მისთა და 1000-ის თავთა მისთა და აზნაურთა გალილეაისათა. და შევიდა ასული ჰეროდიაისი და როკვიდა და სთნდა ჰეროდეს და მისთანამე ინახეთა. და რქვა ჰეროდე მეფე მან ქალს ამას, თხოვე რაიცა გნებას და მიქცე შენ. და ეფუცა მას ვითარმედ, რაიცა ითხოვო მიქცე შენ, ვიდრე ზოგადმდე მეფობისა ჩემისა. ხოლო იგი გამოვიდა და ჰკითხა დედასა თვისსა, ვითარმედ რა ვითხოვო. ხოლო მან რქვა მას, თავი იოანე ნათლისმცემელისა. და შევიდა ქალი იგი მსწრალ მეფისა და რქვა, ნებას რაითა აწვე მომცემე ლანკნითა, თავი იოანე ნათლისმცემელისაი. და მწუხარე იქნა ჰეროდე მეფე. ხოლო ფიცისა მისთვის და მისთანამე ინახეთა არა ინება შეურაცხყოფა ქალისა იმის. და მეხსეულა წაროვლინა მეხმალე მისი და უბრძანა მოხებად თავი მისი. ხოლო იგი წარვიდა და მოჰკვეთა თავის საპყრობილესა შინა და მოიღო თავი მისი ფეშხუმითა და მისცა ქალსა მას და ქალმან მან მიართვა დედასათვისსა. და ესმა მოწაფეთა მისთა მოვიდეს და შემოსეს გვამი მისი და დაფლეს საფლავსა. და მოვიდეს იგი და შემოკრბეს მოციქულნი ესოის და უთხრეს მას ყოველი რაოდენი ქმნის და ასწავეს. და რქვა მათ იესო, მოვედით თქვენ თვისაგან უდაბნოსა ადგილსა და განისვენეთ მცირედ, რამე თუ იყვნენ მომავალნი და წარმავალნი მრავალ და არც აღაპურისა ჭამა დაცალებდეს. და წარვიდეს უდაბნოსა ადგილსა ნავითა თვისაგან და იხილა ერმან მან წარღავიდოდეს და გულისხმა ჰყვეს მრავალთა და მკვირთხლ ყოვლისაგან ქალაქებისა შეკრება მუნ და მოვიდეს მათთა.
და გამოვიდა იესო და იხილა ერი მრავალი და შეეწყალნეს იგინი, რამე თუ იყვნენ ვითარცა ცხოვარნი, რომელთა რა აქვთ მწყემსი და იწყოს ლათ მათ დაფრია. და ვითარცა მრავალი ჟამი წასრულიყო, მოვიდეს მოწაფენი მისნი და ეტყოდეს მას, ვითარმედ უდაბნო არს ადგილი ესე და ჟამი არ ზღაფრიად. განუტევე ერი ესე, რაითა წარვიდნენ გარემო სოფლებსა და სანახებსა და იყიდონ თავისა მათისა საზრდელი. რამე თუ რაიმცა ჭამეს არა აქვს, ხოლო თავადმა მიუგო და რქვა მათ, ეცი თქვენ მაგათ ჭამადი. ხოლო მათ რქვეს მას, წარვიდე და ვიყიდო 200 დრახკნისა პური და ვსცეთ მათ ჭამადი. ხოლო ესო რქვა მათ, რაოდენი გაქვს პური? მივედით და იხილეს და თქვეს 5 პური და 2 თევზი. და უბრძანა მათ დასხდომა იმათ ყოველთა პურის მტედ წვანვილსა ზედა თივისასა და დასხდა მწყობრად ასასი და ერგასისი და მოიღო 5  იგი პური და 2 თევზი და ღიხილნა ზეცა და აკურთხნა და დამუსრა პური იგი და მისცემდა მოწაფეთათვისთა, რაითა დაუგონ მათ და 2  იგი თევზი ეგრეთვე განუყო ყოველთა და ჭამეს ყოველთა და განძღეს და აღიღეს ნეშთი ნამოსრევი 12 გოდორი სავსებით და თევზისა მისგანცა და იყვნენ რაოდენთა იგი ჭამეს, ვითარ 5,000 კაცნი და მეხსეულად დაეძულა მოწაფეთა შესვლა ნავსა, რაითა წინა წარუძღვეს მას წიაღ კერძო ზღვასამას ბეცსაიდად, ვიდრემდე განუტევოს მან ერი იგი და უჯმნა მათ და აღვიდა მთასა ლოცვად. და ვითარცა შემწუხდა იყო ნავი იგი შუაოდენ ზღვასამას და იგი თავადი მარტო ექვეყანასა და იხილნა იგინი რამე თუ იურვოდეს სვლასამას ნავისასა, რამე თუ იყო ქალი იგი პირით კერძო მათსა და მეოთხესა სახუმელავსა ღამისასა მოვიდა მათ და იესო სვლით ზღვასა ზედა და უნდა თანაწარსვლად მათგან. ხოლო მათ ვითარცა იხილეს იგი, ვიდოდა რა ზღვასა ზედა, ჰქონემდეს ვითარმეთ საოცარ რაიმე არს და ღაღატყვეს. რამე თუ ყოველთა იხილეს იგი და შედრწუნდეს და მეხსეულად ეტყოდა მათ და რქვა, გულპყრობილ იყუნეთ, მე ვარ ნუ გეშინინ. და აღვიდა მათთანა ნავსა და დასხრა ქარი იგი და უმეტესად დაუკვირდებოდა მოწაფეთა მისთან. რამე თუ ვერ გულიცხმაყვეს პურთა მათ ზედა, რამე თუ იყვნენ გულნი მათნი დასულებულ და წიახდეს და მოვიდეს ქვეყანად გენესარეთად და ვითარ გამოოდენ ვიდეს მიერ ნავით, მეხსეულად იცნეს იგი კაცთა მათ მის ადგილისათა და მიმორბიოდეს ყოველ სამას სოფლებსა და იწყეს მოღებად ყოველთა სნეულთა ცხედრებითა, სადაცა ესმა ვითარმედ მუნარს და ვიდრეცა შევიდოდა დაბნებსა და ქალაქებსა და აგარაკებსა და უბანთაზე და დაზგმიდეს უზდურთა მათთა და ევედრებოდეს მას, რაითა ფესვაოდენ სამოსლისასა შეეხონ და რაოდენი შეეხებოდეს, სხონდებოდეს.